მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმები დამსწრე საზოგადოებას. აპარატის მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად რეგისტრაცია გაიარა უმაღლესი საბჭოს 12 წევრმა. ქვორუმი გვაქვს, შეგვიძლია დავიწყოთ სხდომა. აღნიშნულიდან გამომდინარე, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს 2025 წლის 4 ივლისის რიგგარეშე სესიას გახსნილად ვაცხადებ. კოლეგებო, მოგეხსენებათ, რომ დღის წესრიგში გვაქვს სამი საკითხი. პირველი, ირაკლი ბოლქვაძისათვის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის შესახებ. მეორე საკითხი, გოჩა გუგუნავასათვის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის საკითხი და მესამე, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კანონის პროექტი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, რომელსაც განვიხილავთ გამარტივებული წესით ერთი მოსმენით. იცით, რომ რიგგარეშე სხდომის დღის წესრიგს უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის თანახმად კენჭი არ ეყრება, ვინაიდან რიგგარეშე სესია სხდომა ტარდება მხოლოდ ინიციატორის მიერ მოთხოვნილ საკითხთა ნუსხით და სრულდება ამ საკითხების ამოწურვისთანავე. აქედან გამომდინარე, ჩვენ არ გვექნება დღის წესრიგის დამტკიცების პროცედურა, კენჭს არ ვუყრით და შეგვიძლია პრინციპში პირდაპირ გადავიდეთ საკითხების განხილვაზე და დღის წესრიგით გათვალისწინებულ პირველ საკითხთან დაკავშირებით ტრიბუნასთან ვთხოვოთ ბატონ მამუკა თურმანიძეს. გთხოვთ ბატონო მამუკა, რეგლამენტი 20 წუთი. მოგესალმებით, კოლეგებო, ბატონ თავმჯდომარე, დამსწრე საზოგადოებას, მივესალმები. მოკლედ, როგორც თავმჯდომარემ აღნიშნა, წარმოგიდგენთ პირველ საკითხს დღის წესრიგით გათვალისწინებულს. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს საკონსტიტუციო, იურიდიულ და საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა 2025 წლის 3 ივლისის სხდომაზე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის მე-7 მუხლის მე-8 და მე-12 პუნქტების შესაბამისად განიხილა ირაკლი ბოლქვაძისთვის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის საკითხი უმაღლესი საბჭოს წევრის მიერ მორიგი სესიის განმავლობაში არასაპატიო მიზეზით მორიგი სხდომების ნახევარზე მეტზე არ დასწრების გამო. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციის მე-11 მუხლის მე-6 პუნქტის გ ქვეპუნქტისა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის მე-7 მუხლის მეორე პუნქტის გ ქვეპუნქტების შესაბამისად, უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილების შეწყვეტის საფუძველია მორიგი სესიის განმავლობაში არასაპატიო მიზეზით მორიგი სხდომების ნახევარზე მეტზე არ დასწრება. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციის მე-16 მუხლის პირველი პუნქტისა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის 61 მუხლის მეორე და მესამე პუნქტის შესაბამისად, უმაღლესი საბჭოს თავისუფლებით იკრიბება მორიგ სესიაზე წელიწადში ორჯერ, საგაზაფხულო და საშემოდგომო სესიაზე. საგაზაფხულო სესია იხსნება მარტის პირველ სამშაბათს და იხურება ივნისის მესამე ხუთშაბათს, ხოლო საშემოდგომო სესია იხსნება სექტემბრის პირველ სამშაბათს და იხურება დეკემბრის მესამე ხუთშაბათს. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის 74 მუხლის პირველი პუნქტის შესაბამისად, უმაღლესი საბჭოს მორიგი პლენარული სხდომა იმართება როგორც წესი სასესიო პერიოდის ყოველი თვის მესამე ხუთშაბათს. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის 77 მუხლის მეექვსე და მეშვიდე პუნქტების შესაბამისად, უმაღლესი საბჭოს სხდომის გახსნისას და კენჭისყრის წინ უმაღლეს საბჭოს წევრთა რეგისტრაციის შემდეგ უმაღლესი საბჭოს აპარატის საორგანიზაციო და საქმისწარმოების დეპარტამენტი აღრიცხავს უმაღლესი საბჭოს წევრთა დასწრებას. ფრაქციათა თავმჯდომარეები, ხოლო მათი არ ყოფნის შემთხვევაში ფრაქციის თავმჯდომარეების მოადგილეები. რეგისტრაციამდე უმაღლესი საბჭოს აპარატის საორგანიზაციო და საქმისწარმოების დეპარტამენტს წერილობით აწვდიან ინფორმაციას მათი წევრების მიერ სხდომების გაცდენის მიზეზების თაობაზე. უმაღლესი საბჭოს წევრი, რომელიც არ არის გაერთიანებული ფრაქციაში, მის მიერ სხდომის გაცდენის მიზეზის თაობაზე სხდომამდე თვითონ აცნობებს წერილობით უმაღლესი საბჭოს აპარატის საორგანიზაციო და საქმისწარმოების დეპარტამენტს. თუ უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის 77 მუხლის მეექვსე პუნქტით გათვალისწინებული პირები არ მიაწვდიან უმაღლესი საბჭოს აპარატის საორგანიზაციო და საქმისწარმოების დეპარტამენტს ინფორმაციას, უმაღლესი საბჭოს წევრი პლენარული სხდომა არასაპატიო მიზეზით გაცდენილად ჩაითვლება. მერვე პუნქტის შესაბამისად, უმაღლესი საბჭოს წევრი ვალდებულია გაიაროს რეგისტრაცია უმაღლესი საბჭოს რეგლამენტით დადგენილი წესით. უმაღლესი საბჭოს წევრს პლენარული სხდომა გაცდენილად არ ჩაითვლება, თუ იგი პლენარული სხდომის დღის განმავლობაში გაივლის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის 77 მუხლის მეორე პუნქტით გათვალისწინებულ ერთ რეგისტრაციას მაინც. მეცხრე და მეთერთმეტე პუნქტების შესაბამისად, უმაღლესი საბჭოს წევრს პლენარული სხდომა არასაპატიო მიზეზად გაცდენილად ჩაითვლება, თუ ფრაქცია უმაღლესი საბჭოს დამოუკიდებელი წევრის პოლიტიკური შეხედულების გამო უარს აცხადებს პლენარულ სხდომაზე საკითხის განხილვასა და გადაწყვეტილებაში მონაწილეობაზე, ანუ ბოიკოტი. ამის თაობაზე წერილობით განცხადება წარედგინება სხდომის თავმჯდომარეს ან კეთდება ზეპირი განცხადება რეგისტრაციის დასრულების შემდეგ. უმაღლეს საბჭოში ოფიციალური ვიზიტით მყოფი დელეგაციის წარმომადგენლებთან შეხვედრის გამო უმაღლესი საბჭოს წევრის წერილობითი მიმართვის საფუძველზე უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის წინასწარი თანხმობის არსებობის შემთხვევაში. მეათე პუნქტის შესაბამისად, უმაღლესი საბჭოს წევრის მიერ პლენარული სხდომის გაცდენის საპატიო მიზეზად ითვლება ავადმყოფობა, რომელიც დადასტურებული უნდა იყოს საავადმყოფო ვრცელით, სამსახურებრივი მივლინება, ოჯახის წევრის დაბადება, გარდაცვალება, ავადმყოფობა, ესეც დადასტურებული უნდა იყოს საავადმყოფო ვრცელით. ამ მიზეზის თაობაზე სხდომამდე ინფორმირებული უნდა იქნეს ფრაქციის თავმჯდომარე ან მოადგილე უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის 77 მუხლის მეათე პუნქტის მიზნებისთვის ოჯახის წევრში იგულისხმება მეუღლე, პირდაპირი აღმავალი და დაღმავალი შტოს ნათესავი, გერი და ძმა. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს საკონსტიტუციო, იურიდიულ და საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის მეშვიდე მუხლის მერვე პუნქტის შესაბამისად, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს აპარატის საორგანიზაციო და საქმისწარმოების დეპარტამენტიდან გამოითხოვა ინფორმაცია აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს 2025 წლის მორიგი საგაზაფხულო სესიის განმავლობაში გამართული მორიგი სხდომების რაოდენობისა და აღნიშნულ სხდომებზე არასაპატიო მიზეზით არ დამსწრე უმაღლესი საბჭოს წევრთა შესახებ. ეს მონაცემები არის, რაც გამოვითხოვეთ, სახელი, გვარი, არასაპატიო მიზეზი გაცდენილი სხდომის თარიღი, არასაპატიო მიზეზით გაცდენილი სხდომის რაოდენობა. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს აპარატის საორგანიზაციო და საქმისწარმოების დეპარტამენტიდან გამოთხოვილი წერილობითი ინფორმაციის თანახმად, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს საკონსტიტუციო, იურიდიულ და საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა გამოარკვია. პირველი, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს 2025 წლის მორიგი საგაზაფხულო სესიის განმავლობაში გაიმართა უმაღლესი საბჭოს სამი მორიგი პლენარული სხდომა. ესენია პირველი, კერძოდ 20 მარტი 2025 წლის, 17 აპრილი 2025 წლის და 19 ივნისი მიმდინარე წლის 2025 წლის. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრი ირაკლი ბოლქვაძე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს 2025 წლის მორიგი საგაზაფხულო სესიის განმავლობაში გამართული სამი მორიგი პლენარული სხდომიდან არასაპატიო მიზეზით არ დაესწრო სამ სხდომას, რაც აღემატება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს 2025 წლის მორიგი საგაზაფხულო სესიის განმავლობაში გამართული მორიგი სხდომების ნახევარს. ყოველივე ზემო აღნიშნულიდან გამომდინარე, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს საკონსტიტუციო, იურიდიულ და საპროცედურო საკითხთა კომიტეტს მიაჩნია, რომ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციის მე-11 მუხლის მე-6 პუნქტის გ ქვეპუნქტისა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის მე-7 მუხლის მეორე პუნქტის გ ქვეპუნქტის შესაბამისად, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრს ირაკლი ბოლქვაძეს ვადამდე შეუწყდეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილება. ბატონებო, ეს არის ის ფაქტობრივი და სამართლებრივი გარემოებები, რაც ჩვენს მიერ იქნა გამოკვლეული. აქვე გაგაცნობთ დადგენილების პროექტს. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს დადგენილების პროექტი. ირაკლი ბოლქვაძისთვის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის შესახებ. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციის მე-11 მუხლის მე-6 პუნქტის გ ქვეპუნქტისა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის მე-7 მუხლის პირველ პუნქტის და მეორე პუნქტის გ ქვეპუნქტის შესაბამისად, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭო ადგენს: პირველი, ირაკლი ბოლქვაძეს ვადამდე შეუწყდეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილება და მეორე, ეს დადგენილება ამოქმედდეს მიღებისთანავე. ამით პირველ საკითხს. მადლობა ბატონო მამუკა დაწვრილებითი მოხსენებისათვის. მე ვფიქრობ, ყველა ის გარემოება იქნა ახსნილი თქვენს მიერ, რაც ამ შემთხვევაში იყო საჭირო. კითხვები ხომ არ გვაქვს უმაღლესი საბჭოს წევრებს? კითხვები მომხსენებელთან არ არის. ბატონო მამუკა, შეგიძლიათ დაიკავოთ სხდომათა დარბაზში თქვენი ადგილი. კომიტეტის წარმომადგენლები ხომ არ გამოვლენ და შეაფასებენ საკითხს? ფრაქციის წარმომადგენლებს ხომ არ სურთ გამოსვლა? მომხსენებელი ხომ არ დაამატებს რაიმეს? კოლეგებო, აღნიშნულით საკითხის განხილვა დასრულებულია. აპარატის მიერ მოწოდებული ინფორმაციით რეგისტრაცია გაიარა უმაღლესი საბჭოს 12 წევრმა ყურადღება, შეგვიძლია რომ საკითხი დავსვათ კენჭისყრაზე. კენჭი ეყრება დადგენილებას ირაკლი ბოლქვაძისათვის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის შესახებ. ვინ არის მომხრე? წინააღმდეგი? 12 მომხრე, წინააღმდეგი არავინ, გადაწყვეტილება მიღებულია. დღის წესრიგით გათვალისწინებულ მეორე საკითხთან დაკავშირებით ტრიბუნასთან მთხოვთ ასევე ბატონ მამუკა თურმანიძეს. ბატონო მამუკა, ამ შემთხვევაშიც რეგლამენტი 20 წუთი გთხოვთ. კოლეგებო, დღის წესრიგით გათვალისწინებულ მეორე საკითხთან დაკავშირებით მინდა განვმარტო, რომ სამართლებრივი დასაბუთება და ფაქტობრივი მოცემულობა არის იდენტური იმისა, რაც პირველ საკითხთან განხილვის დროს გაგაცანით, შესაბამისად არ განვმეორდები. გაგაცნობთ დადგენილების პროექტს გოჩა გოგუნავასთვის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის შესახებ. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს დადგენილების პროექტი. გოჩა გოგუნავასთვის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის შესახებ. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციის მე-11 მუხლის მე-6 პუნქტის გ ქვეპუნქტისა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის მე-7 მუხლის პირველი პუნქტისა და მეორე პუნქტის გ ქვეპუნქტის შესაბამისად, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭო ადგენს. პირველი, გოჩა გუგუნავას ვადამდე შეუწყდეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილება და მეორე, ეს დადგენილება ამოქმედდეს გამოქვეყნების და მიღებისთანავე. კეთილი. ამ შემთხვევაშიც კითხვები ხომ არ გვაქვს მომხსენებელთან? კითხვები ხომ არ გვაქვს მომხსენებელთან? არა ხომ, შეგიძლიათ დაბრძანდეთ ბატონო მამუკა. კომიტეტის წარმომადგენლები ხომ არ გამოვლენ? არ არის კომიტეტის წარმომადგენლები მსურველი. ფრაქციის წარმომადგენელი? არა. მომხსენებელი ხომ არ დაამატებდა რაიმეს, როგორც მომხსენებელმა აღნიშნა, ამ შემთხვევაში ფაქტობრივი და სამართლებრივი გარემოებები არის აბსოლუტურად იდენტური. კი ბატონო. აღნიშნულით საკითხის განხილვა დასრულებულია. აპარატის მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად რეგისტრაცია გაიარა კვლავ 12 წევრმა, შესაბამისად უფლებამოსილი ვართ საკითხი დავსვათ კენჭისყრაზე, ყურადღება კენჭისყრაა. კენჭი ეყრება დადგენილებას გოჩა გუგუნავასათვის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის შესახებ. ვინ არის მომხრე? წინააღმდეგი? მომხრე 12, წინააღმდეგი არავინ, გადაწყვეტილება მიღებულია. გადავდივართ დღის წესრიგით გათვალისწინებულ მესამე საკითხზე და ტრიბუნასთან ვთხოვთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის ადმინისტრაციის უფროს ბატონ ჯაბარ სურმანიძეს, ვთხოვთ ბატონო ჯაბარ ტრიბუნასთან. რეგლამენტი თქვენ შემთხვევაშიც 20 წუთი. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. წარმოგიდგენთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კანონის პროექტს. კანონის პროექტის პირველი მუხლის თანახმად კანონის მე-15 მუხლს დაემატება შემდეგი შინაარსის მეხუთე პუნქტი. მთავრობის აპარატის უფროსს ყავს მოადგილე, მოადგილეები, რომლებსაც მთავრობის აპარატის წარდგინებით თანამდებობაზე ნიშნავს და თანამდებობიდან ათავისუფლებს მთავრობის თავმჯდომარე. მთავრობის აპარატის უფროსის მოადგილეთა რაოდენობა განისაზღვრება მთავრობის აპარატის საშტატო ნუსხის შესაბამისად. მოგახსენებთ აღნიშნული კანონის ცვლილებასთან დაკავშირებით მოკლედ რამ განაპირობა აღნიშნული კანონის ცვლილება და რა არის ამის მიზეზი და მიზანი. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კანონის შესაბამისად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის აპარატი უზრუნველყოფს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის საქმიანობის ორგანიზაციულ, სამართლებრივ, ანალიტიკურ და ინფორმაციულ უზრუნველყოფას, ასევე ახდენს სხვადასხვა მასალების შეგროვებასა და ანალიზსს, მთავრობის გადაწყვეტილებათა შესრულებაზე კონტროლს. შესაბამისად, აჭარის მთავრობის აპარატის უფროსის მოადგილის თანამდებობის დამატების საჭიროება არის აუცილებელი და მიზანშეწონილი. კანონის თანახმად მთავრობის აპარატის საერთო ხელმძღვანელობას ახორციელებს მთავრობის თავმჯდომარე, ხოლო აპარატის მიმდინარე საქმიანობის ხელმძღვანელობას ახორციელებს მთავრობის აპარატის უფროსი. მთავრობის აპარატის უფლებამოსილება აერთიანებს ერთმანეთისგან განსხვავებულ სფეროებს და არ შემოიფარგლება მხოლოდ ერთი მიმართულებით. საქმიანობის სფეროს მასშტაბურობის გათვალისწინებით, მმართველობის ეფექტურად განხორციელების მიზნით არსებობს სწორედ სახელმწიფო მოსამსახურის მთავრობის აპარატის უფროსის მოადგილის თანამდებობის შემოღების საჭიროება. აღნიშნული შექმნის უფლებამოსილებათა გადანაწილების შესაძლებლობას, რაც დამატებით ხელს შეუწყობს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის აღმასრულებელი ხელისუფლების დაწესებულებებთან ეფექტიან კომუნიკაციასა და კოორდინაციას, ასევე გადაწყვეტილებათა აღსრულების პროცესს და უზრუნველყოფს მთავრობის აპარატის მიზნების მიღწევას და დასახული ამოცანების ეფექტიანად განხორციელებას. სწორედ აღნიშნულმა გარემოებებმა განაპირობა ცვლილებების განხორციელების საჭიროება. რაც შეეხება კანონპროექტის ფინანსურ დასაბუთებას, ამასთან დაკავშირებითაც მოკლედ მოგახსენებთ. წარმოდგენილი კანონპროექტის გათვალისწინებით თანამდებობის შემოღება არ გამოიწვევს ბიუჯეტით განსაზღვრული საშტატო ერთეულების რაოდენობის ზრდას. მისი დამატება განხორციელდება არსებული საშტატო ერთეულების ფარგლებში. ასევე თანამდებობრივი სარგო გათვალისწინებულია აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის 2025 წლის რესპუბლიკური ბიუჯეტის შესახებ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კანონით. შესაბამისად, პროექტის მიღება გავლენას არ მოახდენს ბიუჯეტის საშემოსავლო და ხარჯვით ნაწილებზე. ასევე არ წარმოშობს ახალ ფინანსურ ვალდებულებებს. პროექტი ითვალისწინებს კანონის ამოქმედებას გამოქვეყნებისთანავე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მზად ვარ. მადლობა ბატონო ჯაბა. შემთხვევაში კითხვები ხომ არ არის მომხსენებელთან? მე მექნება ბატონო ჯაბა, აი თქვენი ბოლო წინადადებიდან გამომდინარე, ანუ არსებობს ვაკანსია აპარატში და ეს ვაკანტური თანამდებობა გადაკეთდება. დიახ, არსებობს ვაკანსიები მთავრობის აპარატის საშტატო ნუსხით გათვალისწინებული და შესაბამისად მას შესაბამისად საშტატო რიცხოვნობის დაცას არ იწვევს. კარგი. 44-ია საშტატო რიცხოვნება და ეს 44 რჩება შესაბამისად და ამის ფარგლებში თანამდებობრივი სარგოც შესაბამის ეკონომიიდან განისაზღვრება. კეთილი. სხვა კითხვები ხომ არ არის მომხსენებელთან? შეგიძლიათ ბატონო ჯაბა დაბრძანდეთ. კომიტეტის წარმომადგენლებს ხომ არ სურთ გამოსვლა? ფრაქციის წარმომადგენლები? მომხსენებელი ხომ არ დაამატებს რაიმეს? აღნიშნულით კოლეგებო, საკითხის განხილვა დასრულებულია. გთხოვთ მომაწოდოთ რეგისტრაციის მონაცემები. კვლავ 12 წევრმა გაიარა რეგისტრაცია, შესაბამისად უფლებამოსილი ვართ, რომ საკითხი დავსვათ. კენჭისყრაზე ყურადღება, კოლეგებო, გამარტივებული წესით ერთი მოსმენით კენჭი ეყრება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კანონის პროექტს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კანონში ცვლილების შეტანას. ვინ არის მომხრე? წინააღმდეგი? 12 მომხრე, წინააღმდეგი არავინ, 12 ხმით კანონი მიღებულია. აღნიშნული დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხები ამოწურულია აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს 2025 წლის 4 ივლისის რიგგარეშე სესიას დახურულად ვაცხადებ.